Koris municipalitetis turizmis centri septembris bolos Moskovshi dagebulmis saertashorisos turistul gamophena bazrobashi monatsileobis misagebat agar gaemksavreba. Gadaqvotileba adgilobriv gamgeobashi ukve miiges. Am qvelapers ki tsin uzghoda mokhalakhebisa da arasamtavrobo organizatsiebis tsarmadgenlebis araertkorovani damokidebuleba. Vin mipatija sakartvelos tsarmadgenloba Moskovshi, ra programaze mushaobden rusi turistebis mosadizida da ratom veghar miemksavrebian. Ნახეთ თათია გოგოლაძის მიერ მომზადებულ სიუჟეტში. Ჯერეთ რომ ამ ვიზიტს არ დავაფინანსებთ და მეორე ფინანსებიც არ გავგაჩნია შესაბამისი. Goris municipalitetis gamgeoba rayonis turizmis centris vizitis Rusetshi agar daafinanseps. Shesabamisad Moskovshi dagegmil saertashoriso turistul gamophena bazrobashi monatsileobis misagebat Goris rayonis tsarmomadgenlebi vegar gaemgzavrebian. Kargani khileva sva politikuri sakitkhebi. Kargat vitsit rom turistuli nakadi Rusetidan sakmaot didi shemoedineba da kidev imateps. Და აქ არის სწორედ რეგიონის უკეთ გაცნობის მიზნით გარკვეული ღონისძიებები, რომელზეც მიდიოდა მსჯელობა შემოთავაზების საფუძველზე. ეს არ ყოფილა ჩვენი ინიციატივა. Იყო გარკვეული ორგანიზატორების მიერ შემოთავაზება, ჩვენ მიმსჯელეთ და მივიღეთ გადაწყვეტილება არ გამგზავრებაზე. Ტურიზმის ცენტრს უკვე შემუშავებული ჰქონდა გეგმა, რომლის მიხედვითაც ადგილობრივ წარმომადგენლობას არა მარტო მოსკოვში, არამედ პეკინსა და ფრანკფურტშიც გაგზავნიდა. თამაზ მაყაშვილის აზრით ეს ვიზიტი პოლიტიკასთან არავითარ კავშირში არ არის და გორის პოპულარიზაციას ემსახურებოდა. ჩვენ გვაქვს ჩვენი გეგმები, რაც კონკრეტულად ტურიზმის განვითარებას ეხება. Da vipikret rom am gamophena bazrobebze tsarmadgendit chvens mie momzadebul prezentatsiebs chveni municipalitetis turistule atraktsiebis shesakheb da mishnovan tsvil shevitandit turistebis mozidvis mimartulebit chvens rayonshi. აღნიშნული ტურისტული სააგენტოს მიერ დაგეგმილ ვიზიტს საზოგადოების გარკვეულ წრეებში პროტესტი ამერიკის ხმის მიერ მომზადებული სტატიის გამოქვეყნების შემდეგ მოხდა. იმ ფონზე, რომ რუსეთს საქართველოს ტერიტორიები აქვს ოკუპირებული და ცოცავი ანექსია ისევ გრძელდება, სტატიის ავტორი ჟურნალისტი ნინო დალაქიშვილი მიიჩნევს, რომ ქართული მხარე მოსკოვთან ყველანაირ ურთიერთობას უნდა გაემიჯნოს. Goris municipalitetes gamgeobis mkhridan miqebuli gaatsqvetileba imis taobaze ro Moskovshi ar miigon monatsileoba turizmis gamophenashi ari gonivruli gadaatsqvetileba imitoro ეს უხერხულობა შექმნიდა პოლიტიკურ დონეზე და ეჭქვეშ დააყენებდა ჩვენს მდგრადობას და ჩვენს პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ თქვა არაღიარების პოლიტიკას ვაწარმოებთ, რომ ჩვენ ოკუპირებულია ჩვენი ტერიტორიები და რუსეთი არის ოკუპანტი. თლე რა, როდესაც საქმე გვაქვს ოკუპანტ ქვეყანასთან და ოკუპაციასთან და როდესაც ყოველდღიურად საზღვრები მათ უხართების მეშვეობით ისე ვიწევს წინ და ეს არ ჩერდება, ამ შემთხვევაში კულტურა რა იქნება ეს სპორტი, პოლიტიკასთან არ ემიჯნება და ვთვლი რომ ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელობას არ უნდა მიეღო ამ ფესტივალში მონაწილეობა. Goris მუნიციპალიტეტის ტურიზმის ცენტრს მოსკოვში გამგზავრება მიმდინარე წლის სექტემბერში ჰქონდა დაგეგმილი. მეზობელ ქვეყანაში საერთაშორისო ღონისძიება პროტესტის ნიშნად ქართული დროშის გარეშე გამართება.